წიგნის მაღაზია წიგნები ბათუმში ახორციელებს სპეციალურად სტუდენტებისათვის და მხოლოდ და მხოლოდ ერთი დღით 8 მაისს წიგნზე ყველა სახის წიგნზე ფასდაკლებას, 25%-იან ფასდაკლებას ახორციელებს. აქედან გამომდინარე თითოეულ სტუდენტს, რომელსაც სურვილი აქვს და უნდა ეზიაროს თავისი საყვარელი ავტორების წიგნს, აუცილებლად მობრძანდით მემბეთ აბაშიძის 60 ნომერში. ზოგადად ამ პროექტის მიზანი არის ზოგადად ახალგაზრდებში წიგნის კითხვის პოპულარიზაცია, წიგნის უფრო მეტად ასე ვთქვათ კითხვა და ზოგადად ძალიან საინტერესო სტუმრები არიან მოწვეული და სტუდენტებთან მოხდება შეხვედრა 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება აღნიშნული პროექტი და იმ წიგნის მნიშვნელობაზე ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის და არა მარტო ახალგაზრდებისათვის. დღეს სპეციალურად სტუდენტებისთვის გვაქვს ფასდაკლება 15%-იანი ფასდაკლება ქართულ წიგნებზე, 20%-იანი საბავშვო ქართულ წიგნებზე, ასევე გამომცემლობა წიგნები ბათუმში წიგნებისზე, გამოცემულ წიგნებზე გვაქვს 25%-იანი ფასდაკლება და რუსულ ლიტერატურაზე გვაქვს 25%-იანი ფასდაკლება. დღეს დილით დაიწყო ეს აქცია და ვიმედოვნებთ, რომ სტუდენტების აქტივობა საკმაოდ დიდი იქნება დღის ბოლომდე ველოდებით ყველა სტუდენტს. ხო.